Esaniagre sistema sopel chobis khavshi bolo oritsilis ganmavlobashi etapobrivat moeqo. Mosakhleobis tkmit qoveli tsuimis dros tsamosuli nagavi da khvagorghi am sistemashi ekceva da ibidneba. Amilshi tsamosuli niagvari ki mimdebare territorias tboravs. Adgilobrivebi ukharitsxot shestrulebul samushaoebs aprotesteben. Saniagre unda chasuliqo bolomde romelis ar chauqaniat. Miatoves ase riaformashi da pirdapir ked mager mezoblis kedelzia mishuebuli da aseti ragatsa ra ekhlevis vin miushebs tavis kedelze tsqals. Ჩემი სახლის უკან ძალიან საშინელი სიტუაცია, რომელიც ნიაღვარი გადმოდის ჩემთან და გადადის ამ მეზობელთა და ვაფშე გატანილია ყველაფერი. აქ კიდევ ერთი პრობლემა ეს რკინის კონსტრუქციაა, რომელიც ზედაპირზე მყარად არ არის დამაგრებული. მანქანები ამ ადგილზე ფრთხილად გადაადგილდებიან. სანიაღურე სისტემის პრობლემა ჭობისხევში დაახლოებით 7 ოჯახს აწუხებს. როგორც ამბობენ მუნიციპალიტეტის გამგებლის სახელზე განცხადება მათ არაერთხელ დაწერეს. ოთხჯერ ხუთჯერ მქონდა დიმიტრი ყიფიანთან შეხვედრა. პირველი შეხვედრის დროს მართლა ისეთი კმაყოფილი დავრჩი, რომ ასე მეგონა, სანამ ბორჯომიდან ჭობისხევში ამოვიდოდი, ყველაფერი გაკეთებული დამხვდება, მაგრამ ამაოდ არაფერი არ გაკეთდა. ადგილობრივები გამოსავალს ამ მილის ბოლომდე დამონტაჟებაში ხედავენ. როგორც ამბობენ, ეს დაპირება გამგეობის მშენებლობაზე ზედამხედველობის სამსახურისგანაც მიიღეს. ზურა ქიტიაშვილმა მიიღება ჩაბარების აქვს, ხელს არ მოვაწერო, ხელფასს მე არ გავცემო, საკუთარი ჯებიდანო მომიწიოსო, თქვა ამ ტრუბების შოვნაო, ხაჩიძეს დავალო, ბოლომდე ეს უნდა გაკეთდეს და უნდა უხემძღვანელო. არაფერი, ერთხელ მითხრა რომ ვისმეს გამოვაგზავნ და მეორით მობილური გაათიშა. ზურაბ ქიტიაშვილის განცხადებით მათი დაპირება უკვე შესრულებულია. სამომავლოდ კი იგეგმება სანიაღურე სისტემის ბოლომდე მოწყობა. პროექტი საერთოდ არ იყო, ავაკეთებინეთ, იქ არის ესეთ სანიაღურე მილი ჩავადებინეთ, რომელსაც უნდა დაეკავებინეთ. ახლა სტიქია მოვიდა, უბრალოდ ვერ მოახერხა შეიძლება ამ მილმა იმ ნიაღურის შეკავება და დაზარალდა მოსახლე. რა თქმა უნდა, ეს სამწუხარო ფაქტია. ამას გამოასწორებინეთ, მე მის თქმა მინდა უბრალოდ. გამოასწორებინეთ, აი ახლა მესამე ეტაპი მიდის პროექტის პრაქტიკულად. პროექტი არ არის. იგეგმება მესამე ეტაპი გამოგრძელდება ეს სანიაღურე და სოფლის ბოლომდე ჩამოვა და ფაქტიურად იქით გადასასვლელი იქ ახარი იქნება გადასასვლელი ფაქტიურად მაგას მოვსწოთ ჩვენ. მუნიციპალიტეტის გამგეობის შემდეგ დახმარების თხოვნით თემის რწმუნებულს მიმართეს, როგორც ადგილობრივები ამბობენ, ლაშაკევლიშვილს ბოლოს 4 აგვისტოს მომხდარი სტიქიის შემდეგ შეხვდნენ. ლაშა, ისეთი ნაცმი მოვიდა, აქ ხელები მიშალა, უნდოდა რომ რაღაცა, აი არ ვიცი, გამოიყვანა ადამიანი მდგომარეობიდან. მე რა ჩემი საქმეაო, თქვენო აქ რითი სამომიყვანეთო, ბორჯომი დაიქცაო და ახლაო რაო, მადლობა მომიხადეთო, ასე მითხრა რომ აი ეს რო არის, აქამდე უნდა მოსულიყო, ტრუბა იქნებამდე გავიყვანეო. ლაშა კევლიშვილი ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს და ამბობს, რომ მოსახლეობა ამ პრობლემას პროვოკაციის მიზნით იყენებს. აქვე აღნიშნავს, რომ სიტყვიერი შეურაცხყოფა მას მიაყენეს. ვიყავი უკვე ჩიტახებთან, მირეკავს ხალბატონი და განწირული ხმით, აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ტელეფონში გახივის, სადახარ ჭობისხევში როდის უნდა მოხვიდეთ. მე აუხსენე ხალბატონო ვარ გზაში და დაახლოებით 5-7 წუთში ვიქნები ადგილზე, საერთოდ არ სვავს სასმელს. თუ ვინმე ნასვამი უნახევარ მოვიდეს და მითხრას, რომ ერთხელ მაინც თუ ვინმე სადღაც ნასვამი მნახა. ეს ხალბატონი ილანძღებოდა ზუსტად ასე უთხარი. ამის გულისთვის ეხლა ქალაქიდან ჩვენ სამსახურეს ვერ დავიხმართ, იმიტომ რომ იქაც არის ქაოსი და ძალიან დიდი სტიქია. მე უთხარის რომ მოვლენ ეხლა აქ ჩვენი ადგილობრივი სამსახურის. ჩავიდა ბატონი უჩა გოგნიაშვილი, რომელიც ზედ არც კი მიაკარეს. როგორც გამგეობაში განაცხადეს, სოფელში სანიაღურე სისტემის მოწყობითი სამუშაოები მალე დაიწყება და წლის ბოლომდე დასრულდება. მათ გეგმებში ასევე ამ გზაზე არსებული სანიაღურე სისტემის გაუქმებაც შედის.